Bolo samitlis ganmavobashi Chokhatauris munitsipalitetis sopel shua amaglebashi soplis programis ganvitarebis parklebshi randomime proektia ganxortsielebuli. Qola samushaobi erti da igive indmezarmem Gela Qaceishulma sheasrula. 2010 წელს ყაჭეიშვილს 12.874.000 ლარი ჩაურიცხეს მინის სტადიონის საკრებულო შენობის და ომში დაღუპულთა მემორიალის რემონტისთვის. ამავე თანხაში იმეწარმე საკრებულოს ეზო და სასაფლაო უნდა შემოეღობა. 2010 წელს განხორციელებული პროექტებიდან სოფელში დღეს თითქმის არაფერია შემორჩენილი, გარდა საკრებულოს გარემონტებული ოთახებისა. სასაფლაო ნაწილობრივ არის გაკეთებული და საკმაოდ უსახური ხის მასალით, რომელსაც უკვე პობა აქვს დაწყებული. რაც შეეხება მინის სტადიონს, რომელიც საკრებულო შენობის უკანდებარეობს, გარემონტებული და შეკეთებულის არაფერი ეტყობა. ალაგ-ალაგ დეფორმირებული ღობე ჟანგიანი მავთულითა ერთმანეთზე დამაგრებული და რაც ყველაზე საოცარია, მოედანზე დამტვრეული ქვებია დაყრილი. რატო დაყარა? გინახიათ სტადიონზე, რომელიც ხრეშია დაყრილი? თითქოს მაგრამ დაგვიჯერა. ვის უთხარით? მე მაშინ არ ვიყავია. მოსახო ხო აქ ცხოვრობთ ამ სოფელში ცხოვრობთ თქვენ და არ დაინტერესებს ეს რამდენიღაც იყავს ოჯახი რამდენი ვახანი ამის გაკეთების გაკეთების 2011 წელს შუა ამაღლებაში გზების შეკეთდა და საყანე ფართობები შემოიღობა. რაც შეეხება გასულ წელს 13.392.000 ლარი დაიხარჯა წყლის სისტემის რეაბილიტაციისთვის. სამუშაოების შესრულება ისევ გელა ყაჭეიშვილს მიანდელს. მართალია ამ პროექტზე სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა არსებობს, თუმცა ფაქტია, რომ ბასეინზე დაზიანებული მილებია გაკეთებული, საიდანაც წყალი გამოდის. წყალთან დაკავშირებით, ახლა თვით რაც იყო გეგმით ისა, შემოიტანეს, გაკეთდა, მხოლოდ ერთი რამ არის. ამასაც მშენებლებს უნდა ვარ. უხარისხო ეს არის მასალა. იმდენს წნევას ვერ უძლებს და ხშირად წდება და გადამაჭირდება უბრალოდ და ის ადამიანები, რომლებსაც ამ პროექტების ზედამხედველობა ევალებათ, კომენტარებს არაკეთებენ და ამბობენ, რომ ყველაფერი პროექტის მიხედვით კეთდებოდა, თუმცა გაკეთებული შუა ამაღლებას არაფერი ეტყობა.